მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი და დავიხმარ აგრეთვე 78 კარის ტაროს და ვისაუბრებთ ასე თემაზე. აი ესეთი სქემა შევადგინე. ჩანაფიქრი, რომელშიც გამონათებას ელოდებით. Vise ca interesează săgetii, dar cei video spălăbde, vă năpot și elibat cu întrezi cu acest informația și elibat cu înze rezonir des es informația. Da, uite tot. Da, mi-a urit asta să-ți cavam să te. Aș da asta, să am văzut romedic aris taro, dar am cer de băim dros, o să ce avea gitrebit urac, are gaiers neba, ai am tcă nici ana picris, asrule bistuis, ai im gzaze raze dați gahart. Am dinat gaiers neba, gari, te am dinat șegeți obat heli. Am dinat mogi martal trels, a se ducat tcăni, ai smovle nebi, is bariere birat, tcăni schoreba și hteba. Ნახოთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე. პირველი შეკითხვა, რამდენად რთულია ან მარტივია თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა? რამდენად რთულია ან მარტივია თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა? ეს არის პირველი შეკითხვა. მეორე. რამდენად აუცილებელია ამ ჩანაფიქრის მიღწევა თქვენთვის? Nu știu dacă ați avut de boli, condet azri, dar s-a dat ars condet, didi mișnul, pat condet, ikneba tu ari, ikneba ceana picri. Da, istorie de spasuhi amazie, randine da uci lebelia, am ceana picri, smihceva tu condet. Mesame, rogor cu znuc staus, am ceana picri, asru lebam de, anu ehla, s-a numit cu nici ceana picri asru deba. Meothe, rogori gârznuc staus, am ceana picri, asru lebi șemdec. Mehute, თქვენი პოტენციალი, ანუ ამაში გულისხმობს შნო, მარიფათი, სურვილიც, ენერგეტიკა, ანუ თქვენი პოტენციალი ამ ჩანაფიქრის ასრულებისთვის. მეხუთე. აი ესე. აი ეს არის ჩვენი სქემა, ხუთი შეკითხვა. მეტი არა. Ანუ საუბრობთ რაზე, ჩანაფიქრი, რომელშიც გამონათებას ელოდებით. კი ბატონო, პირველი. Რამდენად რთულია ან მარტივია თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა? პირველი ეს არის. Რამდენად რთულია ან მარტივია? საკმაოდ რთულია. საკმაოდ რთულია. Შეიძლება ითქვას, რომ აი ეს სიტუაცია ითხოვს რეაბილიტაციას, რეანიმაციას ან საერთოდ ნოლიდან დაწყებას, გესმით? აი სუფთა ფურცელი, სუფთა ფურცელზე რომ ააგო რაღაც აი ესეთი შენი რაღაც მიზანი. Რთული სიტუაცია, შეიძლება ბევრი წინააღმდეგობა იყოს. Აი, როიტყვიან, იცით, როგორი სიტუაცია? დღეს რომ საერთოდ მკვდარია, აი ეს მდგომარეობა, აი ეს სიტუაცია. Და თქვენზეა დამოკიდებული აი ამ სიტუაციის, ასე ვთქვათ, სულის შთაბერვა, გაცოცხლება, აღმოცენება, აღორძინება. Gesmit, ai ragaz, ai seti. Energiis, shtanergva, ai ese. Meore, randine da uțile beliam, ce ana picris mihceva, tkventvis, meore. Tkventvis, egițiliat, da, mișnulovani țaris. Tkventvis, trac, rasa țagete, tkventvis, tkventvis, ce ana picris mizani, da, gaupta misi, șelbet cu potențialit, amisi energiat, șorshedvat. Titkos misani, scharticit, misani, nu raznișna, să facem ceva, vorba aricot, misani, anu, ragața unarebi, șors hedvis, șors uretis, aiese. Akčanski de pisoc, pisoho magiurit schovelia, ho, is hedav situație, biovelsat hedav, ho, ai ragața tkven titkos gagačniat, ai es unarebi, hedvis, inč uretis. Intuiciuri unarebi. Mesame, rogor gznobt taus am ჩანაფიქრის ასრულებამდე, anu sanam ასრულდება ეს თქვენი ჩანაფიქრი, manamde, rogor gznobt taus. Mengoni rom, ეს თქვენი ჩანაფიქრი დაკავშირებულია
ურთიერთობასთან. Ai ურთიერთობასთან. Ძალიან ისეთ ცდუნებაში ხართ, იცით, აი ძალიან რომ გინდათ რომ აი რაღაც დასახული გაქვთ მიზნად რომ ესა თუ ის პიროვნება თქვენ აი მოიყვანოთ თქვენამდე. Დააბრუნოთ, თუნდაც დააბრუნოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ, თუნდაც შეაყვაროთ, თუნდაც ურთიერთობის აღდგენა, ნუ რაღაც აი ამ დაგვარი, რომელიც ეხება კონკრეტულ პიროვნებას. Შეიძლება ითქვას, რომ მთელი თქვენი არსებით მუშაობთ აი ამ პიროვნების დაბრუნებაზე. Მეოთხე, როგორი გზნობთ თავს ამ ჩანაფიქრის ასრულების შემდეგ? Მოდით სანამ მეოთხეზე გადავალთ, ისევ მინდა მესამეს დავუბრუნდე, როგორ გზნობთ თავს ამ ჩანაფიქრის ასრულებამდე? Არა, ხო, მესამე, აი ეს. Როგორ გზნობთ და რას აკეთებთ იმისათვის, რომ თქვენ ეს ჩანაფიქრი აისრულოთ? Ანუ შეგახსენებთ, რომ ეს იგი საუბრობთ რაზე, ჩანაფიქრი, რომელშიც გამონათებას ელოდებით, ხო, ელოდებით, მაგრამ რამდენად იქნება ეს გამონათება, ამასაც აცნობიერებთ, რომ ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. Აი აქ, რას აკეთებთ იმისათვის, რომ ეს ჩანაფიქრი აისრულოთ? Აი ესეთი შეკითხვა, ჩავეკითხებ უბრალოდ, აი აქ, დამატებითი შეკითხვა, რას აკეთებთ? Ისეთ რა არის, აქ უკვე ჩანს სურვილის ასრულებაც, აი კვერთხების ტუზი ამოვიდა. Ამასთან დაკავშირებით თქვენ აი ამ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანხართ თქვენ გამარჯვებული. თქვენსაც მაინც მიიღებთ, თქვენსაც მაინც გაიტანთ, თქვენ მაინც გამარჯვებული გამოდიხართ ამ საკითხში. Მოდით ნახოთ ახლა 78 კარის დასტასაც შევეკითხოთ ამასთან დაკავშირებით. Რა კარი გაიხსნება და გაიხსნება თუ არა? Აი ამ მესამე შეკითხვასთან დაკავშირებით, ანუ როგორ გზნობთ თავს ამ ჩანაფიქრის ასრულებამდე, სანამ ასრულდება და რა კარი გაიხსნება, რომელიც აი შეგიყვანთ აი ამ სამყაროში, სადაც სამყაროში კი არა, გაგიყვანთ აი ამ გზაზე, ამ პალასაზე, სადაც უკვე ძალიან ადვილი იქნება ამ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. Ვნახოთ, რა კარი გაიხსნება. 78 კარის დასტაბა, ვნახოთ ერთი რა პასუხია თქვენთვის. Რა კარი გაიხსნება? იცით როგორი სიტუაცია? Ორი ხმლების ორიანი ამოვიდა. ხმლების ორიანი, ეს არის სიტუაცია, რომელიც ესე იგი არ გადადგავ ნაბიჯს, ამითიც უკმაყოფილო იქნებით და რომ გადადგავთ ნაბიჯს, იმითიც მაინც და მაინც კმაყოფილი არ ჩანხართ. Ანუ კმაყოფილი არ ჩანხართ კი არა, და სიტუაცია, რომელიც ითხოვს თქვენგან მსხვერპლს. Ოგესმით, სიტუაცია, აი ეს სიტუაცია, თუნდაც თქვენ მოიგოთ, თუნდაც თქვენ გაიმარჯვოთ, ხო? აი ოღონდაც გაიმარჯვოთ, ოღონდაც მიაღწიოთ იმ თქვენ ჩანაფიქრის ასრულებას და იმის იქით რა მოხდება, რა განვითარება ექნება ამ თქვენს ჩანაფიქრს, აი ეს უკვე აღარ გაინტერესებთ. აღარ გაინტერესებთ ეს. Არადა რაღაცა გამოწვევები ჩანს. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა არის? კი ბატონო, ჩანს. Მაგრამ რას მოგიტანთ აი ეს ჩანაფიქრი, ეს უკვე საერთოდ აღარ გაინტერესებთ, ოღონდაც თქვენ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს. Მოდით ახლა პასუხის შეკითხვები გეგრძელდება, კიდევ ორი შეკითხვა დაგვრჩა. Მეოთხე, როგორი გზნობთ თავს ამ ჩანაფიქრის ასრულების შემდეგ? ნახოთ. Როგორი გზნობთ თავს ამ ჩანაფიქრის ასრულების შემდეგ? სხვადასხვა ჩანაფიქრის ასრულების შემდეგ აქ ჩანს სამყაროს თანადგომა, სამყაროს შეწევნა და ზოგიერთ შემთხვევაში ეს არგანი იშიფრება როგორც საკურთხეველთან დგახართ ორივე და ჯვარს იწერთ. ან და კიდევ აქვს განმარტება ამ არგანს, თქვენი დაფეხმძიმება, ვისაც უნდა შვილის ყოლა, ესეც არის. Ან მესამეც არის კიდევ, რომ სამყარო თქვენთან ახლოს არის აი ამ სიტუაციაში და ყველაზე იდეალურად რომ გადაწყდეს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, ამაში გეხმარება თქვენ სამყარო. აი სამი ვარიანტი, რომელიც ასე ვთქვათ, გეხმარება თქვენ. Მოდით ნახოთ, ისე რომ გითხრათ გულახდილად, ეს მაინც და მაინც არ არის თქვენი სიტუაცია, იმიტომ რომ დიდი ბრძოლა გიწევთ. Შემდეგ მეოთხე, მეხუთე, თქვენი პოტენციალი ამ ჩანაფიქრის ასრულებისთვის.
თქვენი პოტენციალი ამ ჩანაფიქრ უფრო მეტად თქვენ იხარჯებით ფიქრებში, ემოციებში იხარჯებით. Რომ როგორ იქნება, რა იქნება, დიდ დროს ხარჯავთ ფიქრებში. Აი ეს ფიქრები, რომ გადაიყვანოთ მოქმედებაში, თქვენთვის უკეთესი იქნება. Უფრო ადვილად, უფრო მარტივად მიაღწევთ ჩანაფიქრს. Ვნახოთ 78 კარის დასტა ახლა. 78 კარის დასტა, რას გვეუბნება ამ მეხუთესთან დაკავშირებით. Მეხუთე შეგიძლია თქვენი პოტენციალი ამ ჩანაფიქრის ასრულებისთვის ვნახოთ. Თქვენი პოტენციალი. Ну, აქ ჩანხართ ერთად, კი ბატონო. Კონკრეტული პიროვნება და თქვენ ჩანხართ ერთად. Აი ახლა ამ არკანს როგორ გავშიფრავდი მე, იცით? Უკვე ჩანან, იცით, თითქოს ბავშვები ჩანან. Შეიძლება ეს მომავლის პერსპექტივაა, თუ უკვე არიან ბავშვები. Აი ახლა იცით რა, ეს არის საჯარო გაშლა და მე თქვენ ვერ ხედავთ. Მე არ ვიცი ახლა თქვენთან რა სიტუაცია. Შეიძლება ბავშვები არიან მის მხარესაც, თქვენ მხარესაც უკვე ყავთ შვილები. Ან და შეიძლება სამომავლოდ ჩანს თქვენი დედობა მშობლის ამპლუაში, ასე ვთქვათ, როლში ყოფნა. Შეიძლება ისეც. Მოკლედ აქ ჩანს ტკბილი და მყუდრო კერა. Აი, ტკბილი და მყუდრო კერა. Genotsvale aseti tbili tkbili da mqudro keris mosapoveblat tken mogiqevt brzola seriozuli brzola ai tkeni miznebis asrulebisvis qolaperi daiqeb akedan sheilba itkvas niadagi aris zalyan iseti gaurqveli niadagi sadats ar aris ai iseti pirobebi shekmnili rom advilat აღორძინდეს აი ეს თქვენი ჩანაფიქრი. Ამისთვის თქვენ უნდა განოყივროთ ეს ნიადაგი, უნდა მოუაროთ, უნდა მოეფეროთ, გესმით? Რაღაცა პირობები უნდა შეუქმნათ. Მე ახლა ამას გადატანითი მნიშვნელობით გეუბნებით. Მართლა ნიადაგზე კი არ ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ სიტუაციაზე, რომელიც თქვენ შკუაზე უნდა წამოიყვანოთ, ხო ხვდებით არა? Თქვენ შკუაზე და აი თქვენ შკუაზე რომ წამოიყვანოთ, ამისთვის ძალიან დიდი დიპლომატია საჭირო. Ძალიან თქვენი შორს ხედვა, თქვენი წინ ხედვა, თქვენი შორჭვრეტა და ასე შემდეგ. Და რაც თავარია თქვენი დიპლომატიური მიდგომა. Კარგად გამიგეთ, ეს არ არის ეშმაკობა, ეს არ არის ბოროტად ჩარევა და ბოროტად მითვისება რაღაცა სიტუაციის. Უბრალოდ, ну, თქვენია ალბათ, ხო? Ესე გამოდის, რომ თქვენია, მაგრამ თუ თქვენია, მაშინ რატომ გიძნელდებათ მისი მიღწევა? Ასე გამოდის, რომ ეს თქვენი არ არის. Ანუ თქვენ ნახეთ, ბედის ხაზზე ეს არ არის, ეს უბრალოდ ბედის ხაზზე ჩანს. აი ეს რაღაცა ძალიან მაცდუნებელი თქვენთვის აი ეს სიტუაცია და გთავაზობთ ბედის ხაზი თუ თქვენი ცხოვრება თუ თქვენი გონება რაღაცა ვარიანტებს, რომ აი მე გთავაზობ თქვენი გონება გეუბნებათ, მე გთავაზობთ აი ამ ვარიანტს, ამ ვარიანტს და თქვენ შეგიძლიათ ამ ვარიანტებით ასე ვთქვათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება. მიდიხართ ბარიერი ჩანს და გადახვევას აკეთებთ და აი ამ თქვენი ფანტაზიებით, თქვენი ვიზუალიზაციით, თუნდაც თქვენი აფირმაციებით და თქვენი თვით შეგნებით, ასე ვთქვათ, ცვლით თქვენს ცხოვრებას ისე, როგორც თქვენ გინდათ და არა ისე, როგორც თქვენს ბედის ხაზს უნდა. ხო გესმით? Აი რაღაც აი ესე. Ბედის წერამ და ბედის ხაზი გთავაზობთ სხვა რამეს, მაგრამ თქვენი ვარიანტებით ცვლით თქვენ ცხოვრებას. Და ეს არის ზუსტად იმიტომაც ვამბობ ხოლმე, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები და სცენარისტები. თქვენებური სცენარით თქვენ ცვლით თქვენ ცხოვრებას. Და მინდა გითხრათ, რომ რთული გზა გაქვთ გასავლელი, მაგრამ თქვენ შეძლებთ ამის გაკეთებას. აი ესეთი იყო პასუხი ამ საკითხზე. ჩანაფიქრი, რომელშიც გამონათებას ელოდებით. კი ბატონო, ეს ჩანაფიქრი არის თქვენი და თქვენ მიაღწევთ გამონათებას. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს თქვენ დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, თქვენთვისაც, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Rachie Heva Matvisat Smoge Surubat personalura Taros Karsla și Gizge Dami Rekot, Dami Mesijot, Hutic Hrats Hra, Hutic Vidic Vidic, Sami Otri Sami. Vimuri Hutic Hrats Hra, Hutic Vidic Vidic, Sami Otri Sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Gizge Dami Rekot, Dami Mesijot, Da, Chavus Htet, Shevekit Hot, Chavekit Hot Taros. Aia se, mindă disurut, jam te lupa pe tine, repa, argat, opne, da, tu ești ce vne, con, nu, det. Am avut ce pe